მოგესალმებით, ძირფას რადიო მსმენელებოთ, ქვენს მეთ გადაცემა წიგნებს, რომელსაც რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგდგენთ, გადაცემა ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათ საღამოს 6 საათზე, განმეორებით ამავე ღამეს 3:30-ზე, ასევე პარასკევს 1 საათზე და კვირას 12 საათზე. გადაცემების ჩანაწერების მოსმენა ასევე შეგიძლია რადიო შოკოლადისა და ჯეოსელის Facebook-ის გვერდზე. ორი სიტყვა მინდა გითხრათ პროექტზე, რომელსაც ქვია წიგნები მაღალმთიან სოფლებს. წიგნები მაღალმთიან სოფლებს არის ახალგაზრდული ორგანიზაციის ნაბიჯი წინ საქველმოქმედო პროექტი, რომელიც ემსახურება მაღალმთიანი რაიონების სკოლების ბიბლიოთეკების თანამედროვე წიგნებით მომარაგებას. უმრავლესობა ბიბლიოთეკებისას ძირითადად შესებულია საბჭო კავშირის დროს და თითქმის არსად არ არის თანამედროვე ლიტერატურა. პროექტის ფარგლებში არ მიაქვთ მხოლოდ წიგნები, თითოეულ სოფელში აპირებენ მოაწონ სხვადასხვა წიგნის პრეზენტაცია, პოეზიის საღამოები, ლექციები, მხატვრობის შესახებ, ასევე მარჯანიშვილის თეატრის დახმარებით ბიბლიოთეკებს საჩუქრად გადასცენ მარჯანიშვილის თეატრის სპექტაკლების DVD ჩანაწერები. წიგნების გარდა გროვდება მაკულატურა, ცნებისმიერი სახის გამოუსადეგარი წიგნები, გაურკვეველი წარმოების და ანანაერ ღირებულების მქონე საბჭოთა გამოცემები და შემდეგ. მოკლედ, ნებისმიერი სახის ხალხი, რომელიც პალიტრა ელის პროგრამით გადაიცვლება ახალ წიგნებში. წიგნებისა და მაკულატურის შეგროვების ერთ-ერთი პუნქტი რადიო შოკოლადია, გრიგოლ მუხაძის 10 ნომერი, 10-დან 18 საათამდე ნებისმიერ მსურველს შეუძლია მოიტანოს წიგნებიც და მაკულატურაც და მე მიხარია, რომ გადაცემა წიგნებს აქვს საშუალება გამოაცხადოს ამ შესანიშნავი წამოწყების შესახებ. ხე ჩვენ საუბრობთ ჟან ჟენეს ნოდამ დე ფლერზე და უნდა გითხრათ, რომ ჟან ჟენე არის ასე ვთქვათ კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სკანდალური, ყველაზე მიუღებელი და ამავე დროს ყველაზე მაღალი პოეტური ტალანტით აღბეჭდილი ადამიანი. ჟან ჟენე დაიბადა პარიზში 1910 წელს და მისი უბედურება იყო მისი ისო, რომ მის დედამისი ფსიქიურად დაუწყობელი ქალბატონი იყო და ოჯახში გააშვილა შვილი, მის გლეხების ოჯახში გააშვილა და იქ სადაც იზრდებოდა იყო ძალიან წყნარი, ძალიან დამჯერე ბავშვი, იყო ღვთისმოსავი ბავშვი, მაგრამ 10 წლის ასაკში დაიჭირეს ქურდობაზე. 10 წლის ასაკში დაიჭირეს ქურდობაზე და შემდეგ კი გაირკვა, რომ ეს ქურდობა მას არ ჩაუდენია. მაგრამ იგი რომ დაიჭირეს, მან დაიჯერა, რომ იგი მსხვერპლია და მას ჩამოუყალიბდა მსხვერპლის ფსიქოლოგია და მერე ამ ფსიქოლოგიამ წარმოშვა სხვა ტიპის აზროვნება, სხვა ტიპის გენიოსი, რომელიც მასში ჩამოყალიბდა. უნდა შევთანხმდეთ ერთ რამეზე. ჟენეზე შეიძლება დიდხანს ვილაპარაკოთ, არის თუ არა ისეთი, არის თუ არა ასეთი, შეუძლებელია ჟენეზე ითქვას მარტო ერთი რამ, რომ მას აკლდა ტალანტი. ჟენესნაირი ტალანტი დედამიწის ზურგზე მწერლისთვის, მე მგონი, არ უჩუქეა არავის. და ჟენემ გაფლანგა ეს ტალანტი, მაგრამ მიუხედავად იმისა, იმიტომ გაფლანგა, რომ ციხეში იყო, იმიტომ გაფლანგა, რომ არ ბეჭდავდნენ, იმიტომ ბევრი რამ დაიკარგა, ასე ვთქვათ, ამ ტალანტისა. მიუხედავად ამისა, მას აღმოაჩნდა ერთი ფანტასტიკური უნარი. ის არასოდეს არ იმალებოდა, მას არასოდეს არაფრის არ ცხვენოდა. მან დაამტკიცა, რომ იყო ჟენე, ეს სირცხვილი კი არა, ესა ამაყო ამბავი. და ჩვენ სულ გვიკვირს ხოლმე, ჩვენ გვიკვირს რატომ არ არიან ჟენესნაირი ადამიანები თავდაცვით პოზიციაში. საზოგადოების ბევრი წარმოადგენი ამბობს, რომ იყვნენ ბატონო როგორებიც უნდა, თოღონთ იყვნენ თავისით. და წარმოიდგინეთ, რომ თავისით არის კი არა, ამ აცხადებს კი არა თავის შესახებ, მაგრამ კიდე ნომერ პირველი მწერლობა სურს. ეს ხომ სრულიად წარმოუდგენელია. საფრანგეთიც არ იყო ამისთვის ზად, უბრალოდ საფრანგეთს ყავდა ჟან კოქტო. ჟან კოქტომ დაინახა ჟან ჟენე. ჟან კოქტომ, ჟან მარემ, შემდგომში სარტრმა, აი ამ ადამიანებმა დაინახეს ჟენე, დაინახეს ეს უცნაური ტალანტი, რომელსაც ჰქონდა უნარი კაცის მკვლელი პილორჟიცგან, რომელიც აზანზარებდა მის სახელი და გვარი მთელ საფრანგეთს, გაეკეთებინა ასე ვთქვათ ლირიკული გმირი და მან შეძლო ხელოვნების ის ენით მიმწდარიყო იმას, რასაც ჩვენ ვერასოდეს ვერ ვწლებით სხვა ენით. ამიტომ ჟურნალისტიკის ენაზე პილორჟი იყო მკვლელი, ჟენე იყო ქურდი და ასე შემდეგ. და ქურდები ცუდი ხალხია, ახლა გასაგებია და მათი რომანტიზირება შეუძლებელია, მაგრამ იმ სამყაროში, სადაც იყო ჟენე, მან აჩვენა, რომ ადამიანი არის ადამიანი ყველგან და ბოროტება და სიკეთე არ არის მთავარი ესთეტიკური კრიტერიუმები და საერთოდ ბოროტება და სიკეთე არ არის
საერთოდ არ არის, ასე თქვა, მხატვრობის საგანი, მხატვრობის საგანი არის სხვა სფეროები, სადაც თავისი სიკეთე და თავისი ბოროტება გამომჟღავნდება. საზოგადოებრივი მორალი, რა თქმა უნდა, ყოველთვის დაზიანებულია შენესნაირი ავტორების ხელში, ამიტომ არის, რომ არის თავისუფლება, გინდა წაიკითხავ, გინდა არ წაიკითხავ, გინდა გამოსცემ, გინდა არ გამოსცემ, მაგრამ აკრძალვისკენ საფრანგეთი დიდხანს მიდიოდა, მაგრამ ვერ გაუძლო ჟენეს ტალანტმა გადაარჩინა, საერთოდ ბევრი ტალანტი, ბევრი ნიჭი გადაარჩინა იმან, რომ ჟენეს აღმოაჩინა განსაკუთრებული ფეთქებადი ხასიათი, ვულკანური ხასიათის გენია აღმოჩნდა, რომელმაც წალეკა ყველაფერი და შეუძლებელი იყო მისი ხმის ჩაკმეტა, მისი გაჩერება და მისი, ასე ვთქვათ, არწაკითხვა უკვე აღმოჩნდა შეუძლებელი. ისეთი ნაწარმოებებიც კი, როგორიც არის მაგალითად მირაკლ დე ლა როზ, ანუ ვარდის სასაული, რომელიც 56 ექსტელს გამოიცა, კოლონიაში მის ყოფნას ასახავს. აი ისეთი ნაწარმოებიც კი, როგორც ესა, რომელშიც ნაკლები არის, ასე ვთქვათ, ოსტატობა და მეტი არის გულწრფელობა, ასეთ ნაწარმოებშიც კი ჟენე გვევლინება კაცად, რომელსაც ზღაპრულად შეუძლია გაშალოს, ასე ვთქვათ, პერსონაჟები და გაჩვენოს, ვინ ვინ არის. და ის ნაწარმოები, იცით, 1943 წელს, ჩვენ ამ წელს ახვწერთ, როგორც ომში გარდატეხის წელზე, ესაა სტალინგრადის წელი და ესაა ის წელი, როცა ბოლოს და ბოლოს გაერკვა, რომ ფაშიზმი დამარცხდება. ყველაფერთან ერთად ფაშიზმის დამარცხებაში მიიღო მონაწილეობა ჟან ჟენემაც. და მინდა ვიცოდეთ, რა არის ფაშიზმი. ფაშიზმი არის უმრავლესობის გადაწყვეტილება, რომ ისინი სხვებზე უკეთესები არიან. აი გერმანელებმა გადაწყვიტეს, რომ ისინი სხვებზე უკეთესები არიან, დააჯერეს ამაში ერთმანეთი, არ იყო ძნელი ამის დაჯერება, თუ ერთმანეთს შეადარებ ემადინს საბჭოთა მანქანას და გერმანულ მერსედეს, და დაიჯერეს, რომ იმიტომ რომ მერსედესი ჯობია ემადინს, იმიტომ რომ ბეთჰოვენი და ბახი ჯობია რუს კომპოზიტორებს, ამიტომ დაიჯერეს, რომ უნდა დახოცონ რუსები, უნდა დახოცონ ებრაელები, უნდა და სულ ყველა უნდა დახოცონ და მარტო თვითონ უნდა იყვნენ. მაგრამ ამ ყველაში, რა თქმა უნდა, იგულისხმებოდა ჟან ჟენეც, მთელი კლასი სოციალური წიაღის, სოციალური სარდაფის, მთელი კლასი, ქურდები, პროსტიტუტები, ნარკომანები და სხვა, გამოცხადებული არის როგორც მორალურად არასრულყოფილი და არასრული ადამიანები, ფაქტობრივად ცხოველები, და ისინი უნდა დაიხოცნონ, როგორც თავის დროზე ბრაზილიაში პოლიცია დაზდევდა მაწანწალა ბავშვებს და გააოგნეს მთელი მსოფლიო. ზუსტად ასე ჰიტლერი დაზდევდა ყველგან ჰომოსექსუალებს, ჰეტეროსექსუალებს და ტრანსგენდერებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ფაშიზმმა თავი მოუყარა ყველა ლიბერალის. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ფაშიზმზე გამარჯვების დროს მარტო არ ვიყავით, ფაშიზმზე გამარჯვების დროს გამარჯვება იზეიმა ყველამ, ვისაც ებრძოდა ფაშიზმი, მათ შორის ჟან ჟენემაც. 5 წლის განმავლობაში მან გამოსცა 5 რომანი. ეს იყო კაცობრიობის ისტორიაში, კაცობრიობის მწერლობის ისტორიაში 5 ყველაზე ბედნიერი წელი, იმიტომ რომ ასეთი მწერლის, ასეთი ნაწარმოებები სამწუხაროდ შემდეგ აღარ გაგრძელდა. და შესაძლოა ეს იმის ბრალიც იყო, რომ მასზე დაიწყეს წერა და ბოლოს და ბოლოს წინასიტყვაობას წერდა ჟან პოლ სარტრი, წერა ეს წინასიტყვაობა და იმ ხელაზე გაიზარდა, რომ ბოლოს 600 გვერდიანი წიგნი გამოსცა, სენ ჟენე კომედიან მახტი, წმინდა ჟენე მსახიობი კომედიანტი და წმინდანი. ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც ჟენეს გამოუჭირა, ასე ვთქვათ, სარტრმა, იყო მისი წმინდანობა. ეს იყო, როგორ შეიძლება წმინდანი იყოს ასეთი კაცი, მაგრამ როდესაც 100 წლისთავი აღინიშნებოდა ჟან ჟენესი, გაკეთდა გადაცემას სპეციალურად მასზე, რადიო თავისუფლებამ გააკეთა ეს გადაცემა, მათ შორის რუსულმა სამსახურმა, და ამ გადაცემას სახელად ჰქონდა წმინდა ქურდი ჟან ჟენე. და ის სხვა შორის წიგნებს კი იპარავდა, მაგრამ სიუჟეტების მოპარვა არ ახასიათებდა, პირიქით კი მოხდა, ჟან ჟენე გაძარცვეს უხვთოდ სხვა მწერლებმა, სხვა შორის სხვა მიმართულების წერლებმაც, მაგრამ ეს ხდებოდა ლიტერატურის სასარგებლოდ, იმიტომ რომ ჟან ჟენეს შემდეგ დაიბადა ახალი ტიპის ლიტერატურა და ლიტერატურა გახდა ბოლოს და ბოლოს ისეთი, როგორიც არის დღეს. რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ ლევან ბერძენიშვილის საავტორო გადაცემას „ციგნები“.
ახლა კი გვაქვს საშუალება მოისმინოთ ახალგაზრდების აზრი, რას ფიქრობენ ახალგაზრდები ჟან ჟენესა და მის ნაწარმოებზე. ძალიან საინტერესოა, ამასთან დაკავშირებით ჩვენი პროდიუსერი დაელაპარაკება მათ. კოჩა კაბუძე, ბლოგერი. ჟან ჟენეს ნოტრ-დამ დე ფლერი წავიკითხე 2 წლის წინ, შეხვდა წიგნის მაღაზიაში, მიმიზიდა რეცენზიამ, რომელიც წიგნის უკანა მხარეს იყო მითითებული. საინტერესო არის იმ კუთხიდან, რომ დანახული აქვს ამ წერალს სამყარო მარგინალების თვალით და იმ ჯგუფებიდან გამომდინარე აღწერს ამბებს, რომლებიც ყველაზე მეტად არიან დისკრედიტირებულები საზოგადოებაში. თვითონ წიგნი არ არის მარტივად წასაკითხი, ძალიან რთულია მისი გაგება. ამბები, რომლებიც არის მოთხრობილი, თქვათ იგივე ჰომოსექსუალების თუ ციხეში ისტორიებია აღწერილი საკმაოდ დეტალურად, სექსუალური სცენებიც კი, ბევრი ადამიანისთვის არ იქნება ალბათ მისაღები, ან არ ვიცი, ან ბევრი ადამიანისთვის გამოიწვევს ეს ყველაფერი აგრესიასაც კი. ლინა ხონიანიძე, იურისტი. წიგნი ახსოვს, რომ ესრულიად შემთხვევით ვათვალიერებდი წიგნების მაღაზიაში, წიგნებს ფურცლავდი და დამაინტერესა ყდა, ანუ გაგონილი არც ჰქონდა ჟან ჟენეს თაობაზე, ნუ გადავშალე წავიკითხე რაღაც მონაკვეთები და მივხვდი, რომ ძალიან საინტერესო უნდა ყოფილიყო ჩემთვის. ნუ შევიძინე და ნუ შემდეგ უკვე ახსოვს, რომ კითხვის დროს რაღაც ერთი ამოსუნთქვით წავიკითხე. ძალიან შიშველი იყო ის, რასაც ჟან ჟენე წერდა და რაღაც ისეთი გამოცდილება იყო ჩემთვის, სრულიად სხვანაირი კუთხით დანახული ცხოვრება ადამიანებისა და მახსოვს მანამდე ძალიან ბევრს ფიქრობდი ისეთ გარიყულ მარგინალ ადამიანებზე, რაღაც სიორანის გავლენა მქონდა და უცებ ჟან ჟენე ავტორი, რომელიც ყვება თავის გამოცდილებას და ეს იგრძნობა ძალიან კარგად, რომ ეს არის მისი რაღაც ძალიან ისეთი ემოცია, რომელიც ძალიან ზუსტად აღწევს იმ ადამიანების ცხოვრებას. სალჩხეიძე, ლიტერატორი. ჟან ჟენეს წაკითხვა პირველად მომიწია არა ამ რომანისა, ყვავილების ღვთისმშობლის, ასე რომ სანამ ამ რომანს წავკითხავდი, უკვე ვიცნობდი მისი წერის სტილსაც. ციფში ჩემი სადოქტორო დისერტაციისთვის წავკითხე პირველად და ძალიან საინტერესო ტექსტია, განსაკუთრებით ფრანგულ ენაზე. ქართული თარგმანი მართალია კარგია, საშუალოზე ბევრად უკეთესი, კარგი ნამდვილად, უბრალოდ ცოტა მორიდებული თარგმანია. თუმცა ხადი, ეს არის პროვოკაციული რომანი და ვისაც პრინციპში მიაჩნია, რომ მეოცე საუკუნის ხელოვნება გარკვეული აზრით, ხოსტოში მის ერთი ნაწილი პროვოკაციული აუცილებლად უნდა იყოს. ეს არის წიგნი, რომელიც Google-ს არ დატოვებს არც ერთ შემთხვევაში მკითხველს, არც მოყვარეს ამ წიგნისას და მომწონებელს, არც მაძაგებელს მისეს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, წიგნების დღევანდელ გადაცემაში მე 20 საუკუნის ერთ-ერთ ყველაზე გახმაურებულ ავტორზე, ჟან ჟენესზე და მის წიგნზე Notre-Dame de Fleurs-ზე, იგივე ყვავილების დედოფალზე ვისაუბრებთ. გადაცემის სტუმარი იქნება ილიას უნივერსიტეტის ლექტორი, ფილოსოფიის დოქტორი ქალბატონი თათა ცოფურაშვილი. ქალბატონ თათა, პირველ სკოლისა მინდა გითხრათ, მადლობა გითხრათ გადაცემაში მომბრძანებისთვის და უნდა გითხრათ, რომ ჩვენ ახლა რასაც ჩავდივართ, ამას ქვია გარკვეული გაგებით ვაჟკაცობის აქტი, იმიტომ რომ მე და თქვენ უნდა ვილაპარაკოთ თითქმის აკრძალულ წერალზე, რომელიც აკრძალული იყო ბევრ ქვეყანაში, ბევრჯერ სულგან რეციდივები იყო ხელახლა აკრძალვის და სხვა, და რომელიც საქართველოში არასოდეს თითქოს აკრძალული არ ყოფილა, მაგრამ ამავე დროს ასე ვთქვათ საკმაოდ გამოხმაურებადი შეიძლება აღმოჩნდეს ჩვენი საზოგადოების ხასიათიდან გამომდინარე. მე გიქებთ ვაჟკაცობას და მოგიწოდებ თქვათ, რაც გაგიხარდებათ ამ წიგნის და ავტორის შესახებ. უპირველეს ყოვლისა, რატომ არის ჟან ჟენე ასეთი სკანდალური ავტორი? საიდან მისი ასეთი სახელი? უპირველეს ყოვლისა, დიდი მადლობა მოწვევისათვის და მადლობთ, რომ სწორედ ამ ავტორზე სასაუბროთ მომიწვიეთ. თვითონ ჟენეს არამარტო ლიტერატურა, არამედ მისი ცხოვრებაც სკანდალურია, ხო? და პრინციპში ეს ტექსტი, რომელიც თქვენ ახსენეთ, Notre-Dame de Fleurs-ი, იმდენად არის გადაჯაჭვული, ესე ვთქვათ, ავტობიოგრაფიულ მომენტებთან, რომ აქ მართლა ძალიან რთული არის გამიჯნო ჟენე როგორც ავტორი და ჟენე როგორც მომქმედი პერსონაჟი. და ამ ტექსტის მთელი ღირსება ალბათ ის არის, რომ ჟენე რასაც აღწერს, არ აღწერს რაღაც ექსკლუზიურად, ანუ დამკვირვებლის პერსპექტივიდან, ის ამას აღწერს აბსოლუტურად ინკლუზიურობის განცდით.
ნაკლებით. Და ეს ტექსტის ნარატივში ძალიან ცხადია, ხო, იმიტომ რომ აქ გვაქვს ჩვენ დავშოთის ტექნიკები, ლიტერატურული ტექნიკები, როგორც არის ცნობიერების ნაკადი, რომელშიც არის პრინციპში ეს მთელი ტექსტი დაწერილი და რომელიც არის ამავდროულად ფაქტობრივად კლასიკური პოსტმოდერნული რომანი. იმდენად რომ მისი ერთი წაკითხვით ძალიან რთულია მიხვდე, რასთან გაქვს საქმე, დაწყებული სტილის თვალსაზრისით, დამთავრებული მისი სიუჟეტური ფაბულით და ეს არის ტექსტი, რომელიც გიწევს შე როგორც მკითხველს, რომ წაიკითხო ის ხელმეორედ. რაც შეეხება თვითონ აი სოციალურ სკანდალს, რომელიც ჩვენთანაც პრინციპში შეიძლება ვთქვათ, რომ მოყვა ჟენეს დაბეჭდვას და ქართულ თარგმანს, ეს იყო შესაძლოა ზუსტად წელს, როდესაც ევროკავშირის კვირეულის ფარგლებში ევროპელი ციგნების მწერლების შეტანა მოხდა საგანმანათლებლო დაწესებულებებში და ამ ციგნებს შორის მოხდა ჟენეც. ამას პრინციპში საკმაოდ ისეთი ნეგატიური გამოხმაურება ჰქონდა მთელი რიგი წრეებისაგან. მე უბრალოდ მეჩვენება, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ჰქონდა ცოტა არ იყოს ისეთ ფენომენთან საქმე, რომელიც არის ეს პასტერნაკის გახმაურებული ექიმი ჟივაგოს ზე რეაქციები, რომ არ წამიკითხავს, მაგრამ ვგმობ. იმიტომ რომ მე ძალიან მეეჭვება, რომ ყველა იმ ადამიანმა, რომელმაც დაგმო ჟენეს, ასე ვთქვათ, სასწავლო დაწესებულებებში აღმოჩენა, მართლაც რომ ქონოდა წაკითხული ეს ტექსტი, ამ შემთხვევაში მე მგონი გამოხმაურების საბაბი გახდა მხოლოდ აი ქართული გამოცემის გარეკანზე აღნიშნული, ასე ვთქვათ, რაღაც სარეკლამო სახის ტექსტი, რომ ჟენე ჰომოსექსუალური გამოცდილებების შესახებ წერს ამ ტექსტში. მე გამიგია და ამას ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ეს არის კაცების წიგნი და ქალები მას არ კითხულობენ, ვერ გაიგებენ და სხვა არ და რაღაც ცოცხალი მაგალითია იმისა, რომ საქართველოში ჟენეს ერთ-ერთი საუკეთესო სპეციალისტი, ფილოსოფოსი ქალია. საერთოდ ქალზე იმასაც ამბობენ, რომ ფილოსოფოსები არ იქნებიან და როგორ განიცდით ეს თქვენი ავტორია, რაღაცნაირად გიზიდავთ თუ არის ერთ-ერთი ავტორთაგანი, რომელიც ბევრია კიდე ასე? ხო, მე ვერ ვიტყვი, რომ ხა ჩემ თავს ვერ ჩავთვლი ჟენეს სპეციალისტად, მაგრამ ეს არის ნამდვილად ავტორი, რომელიც ერთ-ერთ ჩემს საყვარელ ავტორთა რიცხვს განეკუთვნება. საერთოდ მისი ცხოვრებაც არის, ხო, ძალიან სკანდალური. ეს არის ადამიანი, რომელიც წიგნის ქრუტობისთვის არაერთხელ იქნა გასამართლებული, რომელმაც განულო პრინციპში აი ეს სოციალური მარგინალიზაციის, ასე ვთქვათ, ყველა ფორმა თავის ადრეულ ბავშვობიდან მოყოლებული, ასე ვთქვათ, სრულწლოვანებამდე და ფაქტობრივად ვიდრე არ იქნა აღმოჩენილი აი ჟან კოქტოს და ჟან-პოლ სარტრის მიერ, როგორც ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ლიტერატურული გენია, მანამდე ის ხდებოდა ფაქტობრივად რაღაც მარგინალების წრეში და საზოგადოებრივი, ასე ვთქვათ, რაღაცა ჯურღმულებში, სოციალური გაგებით, რომ ვთქვათ ეს. და შესაბამისად ეს იყო ის მნიშვნელოვანი გამოცდილება, ალბათ, რომელიც ხანდახან მნიშვნელოვანია მწერლისათვის, რათა იგი მწერლად შედგეს. აქ რაც ხიბლავს პრინციპში ჟენეს კითხვისას, ეს არის მისი ენის პოეტურობა, რომ მას შეუძლია დაწეროს აი ეს ტრანსგრესული ლიტერატურის, ასე ვთქვათ, რაღაცა ნიმუში, მაგრამ ამავდროულად აი ყველაზე უფრო, ასე ვთქვათ, წარმოუდგენელი, ყველაზე უფრო რაღაც ესეთი რაც, ну, სოციალური ნორმების გაგებით, ასე ვთქვათ, რაღაცა ტრანსგრესული სახწერისას მიაღწიოს უმაღლეს პოეტურ სიმაღლებს, ხო? ნუ ახლა ამისი მაგალითი იგივე ქართულ ტექსტშიც მრავლად არის და ამ თვალსაზრისით სხვათა შორის უნდა ითქვას, რომ კარგი თარგმანია ძალიან. მე ამაზე სპეციალურად მინდა კითხოთ, იმიტომ რომ შენე ძალიან რთული ავტორია სათარგმნელად ბევრი რამის გამო, ჯერ ერთი, იმიტომ რომ ეს ტერმინოლოგია, რომელსაც ის ხმარობს, ქართულში როგორ წესი არ არის, იმიტომ რომ ქართულში თუ რაიმე აღნიშნავს ან გინებასა ვიჟღერს, ან ჟღერს როგორც სამედიცინო ტერმინი და აი ცხოვრებისეულ ტერმინად იშვიათი არის, ამიტომ ეს გარკვეულად გამარჯვება იყო თარგმნელის, რომ ან ნორმალური გამართული ქართული ტექსტი დადო. ეს ერთი მომენტია და მეორე მომენტია, რომ ძალიან ბევრი არის ისეთი არგო, ის იმ ტიპის ჟარგონი, რომ ჩვენ შეიძლება არ გვესმოთ. მე მარტივ მაგალითს გეტყვის, მე ციხეში ნაჯდომი კაცი ვარ და მინდა გითხრათ, რომ ჩვენს ციხეში ჟენესნაირი ხალხი გაცილებით უფრო დაბალი სოციალური წრეა ვიდრე ფრანგულ ციხეში და ჩვენ ჩემთვისაც დიდი აღმოჩენა იყო თავის დროზე, ჩემთვისაც დიდი აღმოჩენა იყო, რომ ის გარკვეულად ელიტად გრძნობს თავს იმ ციხეში, მაშინ
როდესაც სათანადო გამოცდილების ადამიანები ჩვენთან ელიტა კი არა, ნუ ძალიან დაბალი პირიქით ეგრეთ წოდებულ ჩაშვებულთა კატეგორიაში. სხვა შორის ჩვენმა მკითხველმა ეს იგრძნო, მე მგონი თარგმანში, იმიტომ რომ თარგმანი ძალიან კარგად ახერხებს ჩემი მეს წინ წამოწ ამ თვალსაზრისით და მე ვთვლი რომ ქართული თარგმანი ამხრი ბევრ სხვა თარგმანს ალბათ ჯობია, იმიტომ მე რაც მინახავს სხვა ენებზე ქართულმა მე გამოუცა კიდევაც მართალი რომ გითხრათ. კი, მეც ნამდვილად უნდა გავიზია, რომ ეს თქვენი მოსაზრება, იმიტომ რომ აქ ერთადერთი უბრალოდ რაც ცოტა შეიძლება იყოს ქართული მკითხველისთვის, აი ეს პრობლემური, ეს არის თვითონ უშუალოდ ქართული ენის გრამატიკულ სტრუქტურასთან დაკავშირებული რამე, იმიტომ რომ ხომ ტექსტის ერთ-ერთი მთავარი მოქმედი პირი ხო ეს დივინი, რომელიც გვევლინება, ეს არის ფაქტურად ტრანსსექსუალი, ხო, და მასზე როდესაც არის ლაპარაკი, ვიდრე იგი საკუთარ თავს და საკუთარ იდენტობას მოიაზრებდა როგორც მამაკაცის იდენტობას, ხო, აი ეს როცა ლაპარაკი ამ კვილაფროაზე და შემდეგ იგი ხდება დივინი და როცა დივინზე არის საუბარი, ორიგინალში საუბარია უკვე მდედრობით სქესზე, ხო? აი ამისი მოხელთება ქართულ ენაში თვითონ სინტაქსიდან გამომდინარე ცოტა რთულია, რა თქმა უნდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ეს ამოცანა ძალიან კარგად არის შესრულებული, იმიტომ რომ აქ შემოტანილი არის პრინციპში აი ესეთი მთელი რიგი ახალი ტიპის სიტყვებისა, მე ვიტყოდი ასეთი სუბკულტურების აღსანიშნავად, რომელსაც ქმნიან ტრანსექსუალების თუ ჰომოსექსუალების სუბკულტურები საზოგადოებაში და ამითი შეიძლება პრინციპში გარკვეული თვალსაზრისით იმ შემთხვევასთანაც კონდეს საქმე, როდესაც თვითონ თარგმანი და შესაბამისად ლიტერატურული ნაწარმოები შეიძლება მისცეს ბიძგი ახალი ტიპის ჟარგონის, ახალი ტიპის, ну, ქართულში ქართული არქოს, ასე ვთქვათ, დამკვიდრების თვალსაზრისით. ძალიან საინტერესო არის შენეს გამოცდილება იმ თვალსაზრისით, რომ ახლა მსოფლიოსთვის ნამდვილად ვიცი, რომ ჰომოსექსუალობა არ არის ახალი ამბავი, მითუმეტეს ხელოვნებაში, მითუმეტეს ლიტერატურაში. ახლა ფრანგულ ლიტერატურას შორს წასვლად გვინდა მარსელ პრუსტის ამ უზარმაზარი და ალბათ ყველაზე დიდი მეოცე საუკუნის ყველაზე დიდი ფრანგი მწერლის შემთხვევა სულიად ნათელია, მაგრამ მარსელ პრუსტი მიმართავს ძალიან ცნობილ ხერხს, რომელსაც ბევრი მიმართავს ხოლმე, მისი კაცები ქალები არიან ხოლმე, მაგალითად ისე იგი რომელიმე ალბერტი იქნება ალბერტინა და იქნება ქალი. აშკარა არის, რომ მას უნდოდა ჰომოსექსუალობაზე ელაპარაკა, მაგრამ ვინაიდან საზოგადოებისთვის უფრო გასაგები იყო სიყვარული სხვადასხვა სქესის შორის, მან ასეთი ხარკი გადაუხადა საზოგადოებას. შემიძლია სხვა მაგალითიც ვთქვა, განსაკუთრებით ესე ვთქვა ტენესი უილიამს, სადაც მისი ცნობა ძნელი არ არის, ერთ-ერთ კალბატონში, რომელიც აბსოლუტურად ტენესი უილიამსია, რა თქმა უნდა. ჟან ჟენე იყო ერთ-ერთი პირველი და დიდებიდან პირველი და შეიძლება ერთადერთი და განუმეორებელის, რომელსაც აბსოლუტურად არ აღებულებს ეგ ნაწილი ჩვენ რას ვიფიქრებთ მასზე. იმიტომ რომ იგი არ გრძნობს თავს მარგინალად. პირიქით, ის ღმერთია, ის ისეთი თამამია, ის ისეთი აგრესიული არის, ის ისეთი ნიჭიერია, რომ მე არ მიკვირს ის აღმოაჩინეს ჟან კოქტომ, ჟან მარემ და მერე სარტმა და სხვა, არ მიკვირს, იმიტომ ასეთ მარგალიტია შეუმჩნევლად ვერ დავარდებოდა ვერსად. ახლა იცით, სელინი შეიძლება ვერ შეამჩნიო, შეიძლება რაღაცა წლების მერე ანდრე ჟიძე რაღაც შეგეცვალოს, ჟან ჟენე როცა უნდა წაიკითხო იმ წელს მიხვდები, რომ გამორჩეული არის. მან უბრალოდ აჩვენა, რომ ლიტერატურისთვის მასალას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ყველაფრისგან კეთდება, მათ შორის კეთდება ყველაზე ცუდი მასალისგანაც, როგორც საზოგადოებას წარმოედგინა. და უნდა გითხრათ, რომ გამოკვლევები აჩვენებს, რომ ჟან ჟენე ძალიან პოპულარული არის ჰეტეროსექსუალებს შორის, ანუ კითხველები რო შეისწავლეს, არ არის ისე, რომ მას კითხულობენ ასე თქვა რაღაცა კლასის, მას კითხულობენ სამწერლო თვისებების მიხედვით და ამ თვალსაზრისით მე მინდა ვთქვა, რომ ხო, მესმის რომ იყო სკანდალი და იქნება სკანდალი მუდმივად, როგორც კი სასწავლო დაწესებულებას საერთოდ რამე გაეკარება, მთავარი არის, რომ არაზოს არა სკანდალი, როდესაც გაკვეთილზე შედის მღვდელი და ეუბნება, რომ შეეშვით ბარათაშვილზე ლაპარაკს, მე ახლა ლოცვა უნდა ჩავატარო, აი მაშინ არ ხდება სკანდალი, თუმცა ბარათაშვილისაა სკოლა და არა ურდლის, მაგრამ იმ შემთხვევაში აუცილებლად მოხდება და ეს მესმის მე, მაგრამ სხვა არ ამგონია, რომ ამ კუთხით რა ახლა ჟან ჟენეს რამე ემუქრებოდ, სხვა რა მინდა კითხოთ, თქვენ იცით, რომ მას ჰქონდა ძალიან სერიოზული ჩავარდნა, იყო წლები, როცა ერთი სტრიქონიც ვერ დაწერა. რამ გამოიწვია ეს და როგორ ხდება ხოლმე ასეთი რამ და როგორ უშველა თავის თავს? ხო, ეს საერთოდ საინტერესო კითხვა და ალბათ ამ კითხვაზე პასუხი უფრო მეტად, ასე ვთქვათ, თვითონ
ჭარილებს შეიძლება კონდეთ ესე თქვა რასთან არის დაკავშირებული ხოლმე მათ ცხოვრებაში ესეთი ჰიპერაქტიულობის მომენტი და შემდგომში ესე ეგოდ იგი ჩავარდა. Ну, ეს არის რომ გარკვეული თვალსაზრისით აი თუ კი შევხედავთ ჩვენ თვითონ მისი როგორც მწერლის აღმოჩენის განვითარებას, არა? ეს არის რომ 1942 წელს ფაქტობრივად ჟენი ახერხებს იმას, რომ 100 ეგზემპლარად გამოსცეს თავისი ხელით, ანუ თავისი ბიუჯეტით, ასე ვთქვათ, ეს პირველი ლექსი სიკვდილმის ჯილი და სწორედ ამ 100 ეგზემპლარიდან ერთ-ერთი უარდება ხელში ჟან კოქტოს, რომელიც მაშინ მიხვდება, რომ საოცარ გენიასთან აქვს საქმე. მაგრამ ტექსტი არის იმდენად ესეთი რაღაცა გულწრფელი, ჰომოსექსუალური ვნებით შეიძლება ესე ვთქვათ დაწერილი და ეგ ვწუნება ამ ადამიანს, რომელიც 20 წლის ასაკში ეს იყო მაშინდელი საფრანგეთში ასე ვთქვათ ცნობილი ბოროტმოქმედი მორის პილორჟი, მისი სიკვდილით დასჯას და შესაბამისად ამ ადამიანის ეთნული მიწმნელი ოდა და ფაქტობრივად კოქტო ვერ ახერხებს იმას, რომ ეს ტექსტი გამოიცეს. ეს მოხერხდება მხოლოდ 1944 წელს, როდესაც საფრანგეთი გერმანული ოკუპაციისგან გათავისუფლდება. აი აქ თქვენაც ახსენეთ, რომ ფაქტობრივად ჟენე არანაირად ანგარიშს არ უწევს საზოგადოებას და არ აინტერესებს მისი აზრი. ეს უკვე იმ თავითვე ჩანს პრინციპში იმ წლებშიც, როდესაც ის სწორედ რომ გამოდის ასპარეზზე როგორც ლიტერატორი და 1942 წელს, როდესაც უკვე ასე ვთქვათ არის საფრანგეთის ოკუპაცია ნაცისტების მიერ, მოგახსენებათ ეს პროცესი დაიწყო 40 წლიდან, 1940 წლიდან და გაგრძელდა 1944 წლამდე, როდესაც საფრანგეთში დამყარებული იქნა ეგრეთ წოდებული ვიშის რეჟიმი და ეს ფაშისტური რეჟიმი, რა თქმა უნდა, ილაშქრებდა არა მხოლოდ ეთნიკური ებრაელების მიერ, და უფრო ბოშების მიერ, არამედ ასევე ჰომოსექსუალების მიერ, არა? და ეს არის ფაქტობრივად ჟენეს მხრიდან შეიძლება ესე ითქვას გარკვეული სამოქალაქო გმირობაც კი, რომ ის ამ წლებში სწორედ საკუთარი ფინანსებით გამოსცემს ტექსტს, სადაც ძალიან ცალსახად არის აი ეს ჰომოსექსუალობაზე მინიშნება, ხო? და შემდგომში პრინციპში აი 44 წლამდე რჩება ფაქტობრივად ის პერმანენტული საშიშროების ქვეშ, რომ შეიძლება მოხდეს სწორედ რომ საკონცენტრაციო ბანაკში ამ ნიშნით და შესაბამისად 43 წელს, როდესაც მას დაიჭერენ წიგნის ქურდობის გამო და ნუ რა ნახევარ წელში ფაქტობრივად გაათავისუფლებენ, აი ეს მისი წერილები და ნუ შესაბამისად ასე ვთქვათ, ეს ძალიან ნათლად იგრძნობა აქ, რომ მას სწორედ ამისი შიში აქვს, რომ შესაძლებელია საკონცენტრაციო ბანაკში იქნას გაგზავნილი როგორც ერთ-ერთი ჰომოსექსუალთაგანი. და ამ შემთხვევაში პრინციპში მის ცხოვრებაში აი ესეთ როგორც ლიტერატურულ აღიარებაზე შეიძლება ვისაუბროთ იმის მერე, როდესაც ის ხდება ფრანგული ცნობილი გამომცემლობის გალიმარდის ერთ-ერთი ავტორი. ეს არის უკვე ფაქტობრივად ჟენეს აღიარება, როგორც ასე ვთქვათ მწერლისა. ნუ რომ აღარაფერი ვთქვათ, დაუშვათ იმას როზე, რომ მასზე დაწერილი აქვს ტექსტები ისეთ ავტორებს, როგორც არის ჟან პოლ სარტრი, რომელსაც აქვს ნუ შესანიშნავი ტექსტი, ასე წმინდა ჟენე, კომედიანტი და წამებული, ასე ქვია ამას, ან თუნდაც დერიდაც გამოეხმაურა ჟენეს, როდესაც აი ეს მინა ქართულად უნდა ითქვას, რომ სარტრის ტექსტი მოცულობით აღემატება მე ყველაფერს რაც დაწერა ჟენემ ერთად აღებულ და ამბობენ რომ სწორედ მან გააგდებინა კალამიხელიდან, სწორედ სარტრის გამოცემის მერე გაუჭირდა ძალიან ჟენეს. ერთი უცნაურობა მინდა კიდევ ვთქვა, რომ ძალიან ცნობილი და უდიდესი ფრანგი მწერალი, შემდგომში აკადემიკოსი და უზარმაზარი ავტორიტეტი პოლ ვალერი გაეცნო ჟენეს აი ამ რომანს, რომელზეც ჩვენ საუბრობთ და თქვა გენიალურია, მაგრამ ამის დაბეჭდვა არ შეიძლება. საწყენი არის, რომ ისიც ვერ ხედავდა, სწორედ იმას ვერ ხედავდა. ისიც თუ მაინდამაინც ახლა სექსუალურ ორიენტაციაზე ვილაპარაკე, ისიც იმ ბანაკიდან იყო, ჰომოსექსუალი იყო, მაგრამ ისიც ვერ ხედავდა აუცილებლობას, რომ რაღაც დროშა დაეჭირათ ხელში და ეყვირათ, რომ ჩვენ ასეთები ვართ. ისიც რაღაცნაირად ხარკს უხდიდა საზოგადოებას, თუმცა კი მუდმივად დასცინოდა იმის გამო, რომ ამის კეთება უწევდა. აი მან დაინახა გენია, მაგრამ ვერ დაინახა გამბედაობა, რომელიც აღმოაჩნდა კოქტოს, იმიტომ რომ მე უნდა ვთქვა, ჩვენ საზოგადოებაში ახლა კოქტო ნაკლებად ცნობილი კაცია, იმიტომ რომ ახლა ამდენი ფრანგული და ეს ნამდვილი პოეტური და მითუმეტეს კოქტოს ფილმები ახლა საქართველოში თლა ცნობილი არა, მაგრამ ერთი რამ მინდა ვთქვა,
კოქტო როგორც ჩანს იყო ყველაზე უფრო მახვილი თვალის კაცი, იმიტომ ერთი კაცი მათო ჟენეკია ბევრი ყავს აღმოჩენილი და ამავე დროს კოქტოარი კაცი, როდესაც მთელი საფრანგი გადაიდა ერთ ბავშვზე, რომელიც რაღაცებს წერდა და ყველას ეგონა რომ ეს ბავშვი არის ყველაფერი, მან თქვა რომ ყველა ბავშვი გენიოსი აი ერთის გარდა და ეს ასე აღმოჩნდა სხვა ჩლის, იმიტომ მე არ განვითარდა და რონალ ბარტმა მე კოქტოს ეს სიტყვები გაიმიორა სხვა ჩლის მინუს გარდა ყველა მინუს მინუ ანუ მინუს გარდა ყველა გენიოსია. კიდევ ერთი კითხვა მაქვს ჟენესთან დაკავშირებით. ჟენეს სულ 4 წელი იჯდა, თუმცა კი არის ისე შთაბეჭდილება, რომ ამაზე ხანგრძლივი პატიმარი დედამიწის ზურგზე არ ყოფილა. მრავალჯერ, მაგრამ ბევრჯერ დაიჭირეს. და პირველად ის დაიჭირეს იმიტომ, რომ ხალხს, რომელიც მისი მშობლობა ვისაც უნდა გაეწია, იმად გაექცა. ეს იყო ბავშვის დანაშაული. მაგრამ როდესაც ციხეში აღმოჩნდა, მან დაიჯერა, რომ ის მსხვერპლია და რომ ის არის წმინდანი, რომელიც იჩაგრება და შემდგომში ეს განწყობა მას ჰქონდა მუდმივად. მე მინდა ჩვენმა მსმენელ მაიცოდნენ, რომ ეს არის პატიმართა დიდი ნაწილის ფიქრი. პატიმართა დიდი ნაწილი მაღალი აზრისაა საკუთარ თავზე, სწორედ იმის გამო, რომ მათ თავის თავი რაღაცის სხვერპლად მიაჩნია. ეს მათი ნაკლიცაა, მათი ღირსებაცაა, მაგრამ მე მესმის ჟენესი, რომ ის არ იყო, ასე ვთქვათ, არ განიცდიდა იმაში, რომ ციხეში იჯდა პირიქით, განიცდიდა იმას, რომ არ ზის, იმიტომ მუდმივად უჭირდა გარეთ. და კიდევ ერთი რა მინდა ვთქვა, გააკეთო ბოროტმოქმედისგან ხატი, შექმნა პილორჟისგან ხატი ის იმ კაცისგან, რომელიც აი უბრალოდ აცივებდა ხალხს, ახლა მაშინ ტელევიზია არ იყო, თორე წარმომიდგინე პილორჟისგან რას გააკეთებდნენ. ახლა გასაგებია, რომ რაც იყო გაზეთებმა, ხო, რაღაც ფანტომასი გააკეთეს რა, ესე იგი აი ბოროტმოქმედი, რომელიც არაძინებს ბურჟუას არასოდეს, და ამისგან გააკეთო ხატი, ეს ხო სულ სხვანაირი, მაგრამ ესე რა თქმა უნდა იყო პოეტური ხერხი. და ამ თვალსაზრისით მაინტერესებს, ყავს კი ჩვენ ქართველებს მწერლები, რომელთაც ასეთი რამ შეუძლიათ. იცით, ჰომოსექსუალობაზე წერა ბევრ შეუძლია და რა პრობლემაა? აღარაა პრობლემა წერა. ისეთი ნიჭერი იქნება თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ქურდებისგან წმინდანების გაკეთების მცდელობა არის თუ არ არის? ჯერ პრინციპი მას გამოვეხმარებ, თქვენ ძალიან ისეთი კომპლექსური კითხვა დასვით ამ შემთხვევაში და რამდენიმე ასპექტზე გავამახვილებდი ყურადღებას, რომ აი იგივე თუნდაც სარტრზე როდესაც ვსაუბრობთ არა, და თქვენი კითხვა რო იყო, რომ რატო დაემართა პრინციპში მას ეს შენეს თავის შემოქმედებაში ესეთი ჩავარდნა, შეიძლება ეს იყო გამოწვეული იმითაც, რომ აი სარტრმა მიზნად დაისახა, რომ ჟენეს ტექსტების საფუძველზე მოეხდინა ფაქტობრივად მისი ფსიქოანალიზი და ფსიქოანალიზის პერსპექტივებიდან გაანალიზებინა ჟენე როგორც პიროვნება და როგორც ავტორი, და ნუ შეიძლება ეს დასკვნები, რომელსაც სარდრიდებს თავის ტექსტში, თვლად ასე ვთქვათ, სასიამოვნო არ იყო ამ თვალსაზრისით თვითონ ჟენესთვის, ამას ვერ გამოვრიცხავთ გარკვეული თვალსაზრისით. რაც შეეხება იმას, რომ თვითონ ჟენეს ხა მისი ბიოგრაფიიდან გამომდინარე და დავშოთ იგივე ნოტრდამ დე ფლერში, აი ამ დივინის პროტაგონისტი განგავდნენ, ძალიან ბევრი მსგავსებებია და ძალიან გულწრფელად წერს ჟენე. ეს პრინციპში ის არის ცი გულწრფელი და გულწრფელობა არის ის, რაც თუ კი ესე ავიღებთ ქართველ მწერლებს ზოგადად და დავშვათ ჟენეს მეორეს მხრივ, რაც ქართულ წერილებს აკლეთ და ქართულ ლიტერატურას ზოგადად აკლია, ეს გულწრფელობის მომენტი და შეუნიღბაობის მომენტი, იმიტომ რომ მე მაინც მრჩება ხოლმე შთაბეჭდილება, რომ ზოგადად ქართველი მწერალი კითხველს ეპრანჯება, ესე რომ ვთქვათ, და ცდილობს, ესე ვთქვათ, მასზე კარგი შთაბეჭდილება დატოვოს. აქედან გამომდინარე, ის ვერ არის ხოლმე გულწრფელი, შეიძლება ამაში ის მას თამაშობს როლს, რომ ქართულ ლიტერატურაში მწერალს მაინც აქვს ეს რაღაცნაირად ერის მამის თუ სულის ინჟინერის როლი, ასე ვთქვათ, მორგებული, ან ეს არის ის კულტურული დაკვეთა, რომელიც ჩვენთან არსებობდა და რომლისგან გაქცევაც და რომლისგან გათავისუფლებაც საკმაოდ რთულია როგორც ჩანს, მაგრამ ნუ პრინციპში მცდელობები მაინც გარკვეული თვალსაზრისით, რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესო რამ ძანეთ, კომპლიმენტი უნდა გითხრათ, ახლა წმინდა ინტელექტუალური ხასიათის ძალიან ლამაზი რამ ძანეთ თქვენ, რომ ეს ფაქტობრივად ქართული არტისტის
ჰუმანიზმის ბუნება გულისხმობს რაღაცა უფრო დარდიმანდულ დამოკიდებულებას და ნაკლებ გულწრფელობას, ასას აბსოლუტურად ვეთანხმები, მეც მასე ვხედავ და ძალიან კარგია, რომ თქვენ ბრძანეთ, იმიტომ რომ თქვენ მაინც ფილოსოფოსი ხართ და მე კიდე ჩამეთვლება ეს რაღაც გარკვეულ შეტევაში. მაგრამ იცით, გალაქტიონმა თქვა ასე: საქართველო მან ძალიან სწორად აღწერა. მან თქვა: გინახავ თქვენ ფერი დაბინდულ ქლიავის, ეს ჩემი სამშობლო მთებია. ეს ბინდი ქლიავს რო აქ, რომელიც უნდა გადააცალო და იქ მერე ნამდვილი ფერია, მაგრამ გარედან ბინდია. ეს ბინდი არის ქართული ლიტერატურის ბინდი. და გალაქტიონი ძალიან კარგად ხედავს ამას. თვითონაც ასეთია, თვითონაც ბინდიანი ავტორია, ბინდის ფერია სოფელი. ეს ძალიან ქართული და ღრმა იდეა, რომელიც არ არის მარტო კომუნისტური, ჩემი აზრით, თქვათ, სულის ინჟინრობასთან და ერის წინამძღოლობასთან, მოკლედ ილიას და სტალინის ბრალი კი არ არის მარტო, არამედ არის ქართული არტისტიზმის ბუნებაში ქართველი, ასე ვთქვათ, ორმაგი არის. ანუ გარედან პალეკარტი და შიგნით ისე მოსა. ქართველი მეფე წვერს იპარსავს, იღებავს ინით და შიგნით ატარებს ჯვარს. ეს ორენოვნება, ორპირობა, ორრელიგიურობა, ორიენტაციულობა და ასე შემდეგ, ეს ძალიან დამახასიათებელია. ფლერი, ბინდი, თქვენ მე მგონი ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, უპოვეთ. ნუ, გარკვეულად ეს ჩვენი გასაღებია, ჩვენი კულტურა ასეთია. სხვა როცა დაინტერესდება, როგორია, ეს აღმოაჩენს და კარგია, რომ არსებობენ სხვანაირი კულტურები, აი მაგალითად უფლერო, ანუ დაუბინდავი კულტურა. ჟანჟენე, ჩემი აზრით ზუსტად ეგა. მარო თქვა, რომ ადამიანი არის მნიშვნელოვანი იმიტომ, რომ ადამიანი, და არა იმიტომ, რომ სოციალურად კურდია ან ცუდი კაცია ან სხვა, მან სწორედ ეს თქვა, რომ ყურადღება გადაიტანეთ იქ, სადაც მნიშვნელოვანი ადამიანი. მან თქვა, რომ რიტმი უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე შინაარსი. მან ბევრი რამ თქვა საერთოდ, და უნდა ვთქვათ, რომ თუ იქნება საშუალება და ჩვენ მოგვეძებნება ისეთი დონის პოეტები, რომელიც თარგმნენ მის აიმ ლექსს, თქვენ რო ბრძანეთ, იმიტომ ეს ფრანგულად რაღაც დიდი საოცრება, მაშინ დადგება ახალი დრო ასევე შესაძლოა ქართულ პოეზიაში. იმიტომ მე ვფიქრობ, რომ ჟენესნაირი ავტორი აკლია საქართველოს და არ გულისხმობ პროვოკატორს და იმას, რომ ჩაქოლავენ და სხვა. ამას არ გულისხმობ, ასეთი არ გვაკლია. და არც ის ხალხი გვაკლია, ვინც ამას გააკეთებს, ასეთი ხალხი ბევრია. მთავარი არის აი ეს ტალანტი, რომელსაც არ შეეშინდება იყოს გულწრფელი. და მე მინდა გითხრა მადლობა თათ, რომელიც არის ლიტერატურის მოყვარულიც და ფილოსოფოსიც და სწორია ქალბატონია, რომელმაც ასე კარგად შეხედა ამ საქმეს და თავსა ბოლო კითხვა. ხო არ არის რამე ისეთი ჟანჟენესთან დაკავშირებით, რადგან ჩვენ არ გვისაუბრია და თქვენ აუცილებლად გინდათ რომ თქვათ? იქ მე ალბათ განვავრცობ უბრალოდ იმ ასპექტებს, რომელსაც თქვენ შეეხეთ. მე მაინც მეჩვენება, რომ ალბათ ეს გულწრფელობა ან გნებავთ თუნდაც, ასე ვთქვათ, თუნდაც ეს კლასიკური ესთეტიკური პარადიგმებით რო შევხედოთ, ჯერ კიდევ რომელსაც კროჩი ანვითარებს, ხო, როგორც აი უგვანოს ესთეტიკა და მშვენიერის ესთეტიკა არსებობს, ხო? აი ჟენე ახერხებს იმას, რომ ლიტერატურაში შემოიტანოს ეს უგვანოს ესთეტიკა და ის აიყვანოს პოეტურობის უმაღლეს ძორვალზე. ეს არის პრინციპში ალბათ მისი ის გენიალური დამსახურება ზოგადად სოფლიო ლიტერატურის წინაშე, რის გამოც დავშვით იგივე სარტრი მას უწოდებს, მისი წერის სტილს და მისი ლიტერატურული აზროვნების სტილს უწოდებს დეკარტესეულ სტილს. აი ეს არის ალბათ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი. თუმცა რაც შეეხება იმას, რომ ქართული ლიტერატურა და ქართული კულტურა აი რაღაც თითქოს ამ ორსახოვნებას ითხოვს და რაღაც ასე თქვა დაბინდულობას, არაგულწრფელობას ითხოვს გარკვეულწილად, ასე თქვა, შემოქმედისაგან. მე მაინც მგონია, რომ ეს არის ალბათ თვითონ გარკვეული ესეთი სტაგნაციური ეტაპების მქონე კულტურული პროცესის შედეგი, იმიტომ რომ იგივე ბაროკოს ან როკოკოს, ასე თქვა, ხანაში თუნდაც ფრანგული ლიტერატურაც და ფრანგული კულტურაც ასევე დავშოთ რაღაცა შლეიფით იყო შემოსილი და საკუთარ გულწრფელობას მალავდა. მაგრამ პრინციპ
წლებში საზოგადოება განვითარდა იქამდე, სადაც უკვე სწორედ ეს კულტურული რევოლუციის ფორმატში თუ დაუშვათ რაღაცა ლიტერატურული ინოვაციების ფორმატში გამოჩდნენ, ასე ვთქვათ, გაბედული ადამიანები, რომლებმაც რეალობა შეხედეს ისეთად, როგორც ის იყო. მე ვისურვებდი უბრალოდ, რომ ჩვენთანაც ბევრი ასეთი გაბედული ადამიანი გამოჩენილიყო. ძალიან დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა შევახსენეთ ჩვენს რადიოსმენელებს, რომ ჩვენ საუბრობთ ჟან ჟენეზე, ამ ძალიან უცნაურ და გამორჩეულ წერილზე და ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვესაუბრებოდა ილიას უნივერსიტეტის ლექტორი, ფილოსოფიის დოქტორი ქალბატონი თათა ცოფულაშვილი. მადლობთ. რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ ლევან ბერძენიშვილის საავტორო გადაცემას „ციგნები“. დასკვნის სახით შემიძლია გითხრათ, რომ წმინდა ქურდი ჟან ჟენე, რომელიც 100 წლის შესრულებოდა, ახლა რომ ცოცხალი ყოფილიყო, რომელიც დაამდაბლა სამყარომ და რომელმაც აამაღლა სამყარო, რომელმაც გაამდიდრა სამყარო იმით, რომ ჩვენ გვეგონა, რომ სამყაროს, ასე ვთქვათ, სათავეში და მის სიმდიდრეს წარმოადგენენ კარგი ადამიანები და მან გვაჩვენა, რომ ბოროტი ადამიანები და ცუდი კაცები, პროსტიტუტები, მკვლელები, ესენიც სამყაროს სიმდიდრე ყოფილა. ეს არ არის ჰიმნი ბოროტებაზე და ეს არ უარყოფს სიკეთეს. ახლა ვინმე ასე არ უნდა გაიგო ჟან ჟენეს შემოქმედება, მან უბრალოდ გვაჩვენა ადამიანის სიდიადე, როგორ არ ეტევა იმ მარტივ განსაზღვრებში, ჩვენ რო გონია რომ ვიცით რა არის სიკეთე და ჩვენ რო გონია რომ ვიცით რა არის ბოროტება. სულ მახსენდება ვაჟა-ფშაველას სიტყვები: ღვთისშვილთ უკეთესიციან. ანუ არ შეიძლება ადამიანმა დაიბრალოს, რომ მან იცის ზუსტად ეგ ამბავი. ვაჟა-ფშაველა თვითონ გვეუბნებოდა, რომ ვიღაცები არიან, ღვთისშვილები არიან, ანუ არიან ზეკაცები, რომელთაც უკეთესად იციან. ჟენეს სახელი სხვათა შორის არ არის საიდუმლო, რომ ჩვენთანაც იფეთქა მაშინ და რუსეთში, სხვათა შორის და სხვა ქვეყნებში იფეთქა მაშინ, როცა თავისუფლება მოვიდა და როდესაც შედარებით მეტი თავისუფლება მოვიდა, იმიტომ ჟენეს ხსენება როგორ შეიძლება იმ სისტემებში, ეხლა ჩინეთში არანაირი ჟენე არ იქნება, ეხლა ეს სრულიად გასაგებია, მაგრამ ჟენეს ხსენება და მასზე ლაპარაკი უკვე ნიშნავს საზოგადოებაში რაღაც გარკვეული ტიპის თავისუფლების გაჩენას. ის იყო პოეტი, ის იყო დრამატურგი, ის იყო კინოსცენარისტი, ის იყო წკინვალე მწერალი, მაგრამ ის იყო ყველაფერი, აი რასაც ხელი მოკიდა, მას როგორც ჩანს ძალიან მადლიანი ხელი ჰქონდა, რასაც ხელი მოკიდა ყველგან, მან გამოავლინა ისეთი ტალანტი, რომ ყველა ურჩევდა, რომ აი აქ გაჩერდი, ამ სფეროში გაჩერდი. როცა თეატრში მივიდა, უთხესო თეატრი ყოფილხარ შენ, როცა კინოში მივიდა, უთხესო ვახ შენ თეატრისთვის კი არა, კინოსთვის ყოფილხარ დაბადებული. როცა ლექსი დაწერა, თქვა რომ ამას დიდი პოეტი არ არის, როცა რომანი დაწერა, თქვა რომ ამ კაცმა რომანები უნდა წეროს მარტო. წარმოუდგენელი ძალის მწერალი იყო, რომელზეც დიდმა ფრანგმა პოეტმა პოლ ვალერიმ, რომელმაც ხელნაწერში წაიკითხა ნოტრდამ დე ფლერი, თქვა, რომ ეს არის გენიოსის ნაწარმოები, უბრალოდ იგი უნდა დაიწვას. იმიტომ რომ მან დაინახა, პოლ ვალერიმ დაინახა საფრთხე, რომელიც ჟენემ მოუტანა არა საფრანგეთის საზოგადოებას მარტო, არამედ სოფლიო კულტურას, იმიტომ რომ სოფლიო კულტურა ჟენეს შემდეგ უნდა შეცვლილიყო. პოლ ვალერის, როგორც ჩანს, დიდი სურვილი არ ჰქონოდა, დანგრეულიყო, დალეწილიყო და შეცვლილიყო მსოფლიო კულტურა, მაგრამ მსოფლიო კულტურას თვითონ აღმოაჩნდა ეს სურვილიც, საშუალებაც, შანსიც და იგი შეიცვალა. წიგნების მომავალ გადაცემაში კიდევ ერთ ფრანგ ავტორზე და კიდევ ერთ ნოტუბნებზე ვილაპარაკებთ. ამჟამად ეს იქნება სრულიად აღიარებული კლასიკოსი ვიქტორ ჰიუგო და მისი წიგნი პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი, რომელზეც ვისაუბრებთ მწერალსა და მთარგმნელთან გიორგი ლობჟანიძესთან ერთად. შეგახსენებთ, რომ რადიო შოკოლადის ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემა „წიგნებს“, რომელიც ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათ საღამოს 6 საათზე, შემდეგ განმეორებით ღამის 3 ნახევარზე, პარასკევს 13 საათზე, კვირას 12 საათზე. გადაცემები ჩანაწერების მოსმენა თქვენ შეგიძლიათ ფეისბუქის გვერდებზე, შოკოლადისა და ჯეოსელის ფეისბუქის გვერდები გულისხმობა. გადაცემაზე კი მუშაობდნენ ავტორი და წამყვანი ლევან ბერძენიშვილი, ჟურნალისტი და პროდიუსერი ლაშა ქავთარაძე. Thank you.